სახელმწიფო ინსპექტორის სარჩელის განხილვა საკონსტიტუციო სასამართლო დიდი ალბათობით საერთოდ არაპირებს. ფორმულას ერთდროულად რამდენიმე წყარო უდასტურებს, რომ ქართული ოცნების ნდობით აღჭურვილი მოსამართლეები, მათ შორის უზენაესიდან მივლენილი ვასილ როინიშვილის ხდომას 1 მარტამდე არ ჩანიშნავს. ამის შემდეგ ის ხდომის ჩატარებას აზრიც ეკარგება, რადგან სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის საქმიანობას წყვეტს. სამოქალაქო სექტორი, ოპოზიცია, ყველა მართველი პარტიის გარდა მოუწოდებს საკონსტიტუციო სასამართლოს დაიცვას სასამართლოს და ქვეყნის ღირსება ერთდროულად. პირველი კოლეგიის თავზე დამოკლეს მახვილი კიდია. ფორმულა დღეებია უკვე ცდილობს, მაგრამ ამ შეფასებებზე და მოწოდებებზე პასუხები ადრესატი მოსამართლეებისაგან ვერ მოისმინა. როგორ ფიქრობთ, უნდა განიხილოს 1 მარტამდე? აქვს ვადა დრო და მე აზრი აღარ აქვს განიხილოს. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ განიხილოს? იმედი მაქვს. საკონსტიტუციო სასამართლოს მეორე კოლეგიის მოსამართლე ირინა იმერლიშვილი პირად პოზიციას არ მალავს. ის საჭიროდ მიიჩნევს უპრეცედენტო დავის განხილვა უახლეს დღეებში დაიწყოს. თუმცა ის ამ საქმის მოსამართლეებს შორის არ არის. უცნობია, ვინ ფიქრობს და ვინ არ ფიქრობს მასსავით პირველ კოლეგიაში, რომელსაც ეს რეზონანსული საქმე აწერია. ამ კოლეგიის არცერთი მოსამართლე მედიასთან არ ჩნდება. თუმცა ფორმულას რამდენიმე კონფიდენციალური წყარო უყვება, რომ დიდი ალბათობით 1 მარტამდე პროცესი არ იქნება. რაც იმას ნიშნავს, რომ საკონსტიტუციო სასამართლო პოლიტიკური ხელისუფლების გადაწყვეტილებას სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის გაუქმების შესახებ წვანე შუქსუნთებს. ის უნდა აცნობიერებდეს თავის ძალიან მნიშვნელოვან როლს ამ პროცესში და აქ დგას ზოგადად დამოუკიდებელი სახელმწიფო ორგანოს არსებობის ინტერესები. მოლოდინი არ არის ოპტიმისტური, რომ ამ 4 დღის განმავლობაში საკონსტიტუციო სასამართლო მიიღებს გადაწყვეტილებას. ინსპექტორის ინტერესების დამცველის გიორგი გოცირიძის განმარტებით, სასამართლო 1 მარტამდე საქმის ჩანიშნავს, რომ გეგმავდეს, ეს მას უკვე ეცოდინებოდა, რადგან ხდომის შესახებ მხარეებს რამდენიმე დღით ადრე ატყობინებენ. ასეთ შეტყობინებას კი თითქმის ერთი თვეა მოსარჩელე უშედეგოდ ელოდება. იურისტები ეჭვობენ, რომ მმართველმა პარტიამ სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის გარდა საკონსტიტუციო სასამართლოს რეპუტაციაც გაწირა. მე პირადად შეება შტაბეშტილება, რომ საქართველოს პარლამენტმა 2021 წლის მიწურულს არა მარტო სახელმწიფო ინსპექტორის სამსახური, არამედ საკონსტიტუციო სასამართლოც გააუქმა, იმიტომ რომ ის საკუთარი ფუნქციის შესრულებაზე, საკუთარი ვალდებულების შესრულებაზე დუმილით ამბობს ვარს. რა მიზეზით შეიძლება თქვას უარი სასამართლომ 1 მარტამდე სხდომის ჩანიშნაზე? გაუგებარია ზაზა თავაძესთვის, რომელიც საკონსტიტუციო სასამართლოს ყოფილი თავმჯდომარეა. სანამ ვადა სრულად ამოიწურება, ყოფილი კოლეგების გაკრიტიკებას ერიდება. თუმცა ამბობს, რომ ეს საქმე საკონსტიტუციო სასამართლოსთვის გამოცდაა. მათ მოუწევთ ძალიან სერიოზული ტესტის ჩაბარება, რასაც ქვია, ის არის თუ არა რეალურად საკონსტიტუციო სასამართლო დამოუკიდებელი და შესაბამისად, როგორც მოგახსენეთ, მათ ბერვიდრო არ აქვს დარჩენილი ამისათვის და კონკრეტულად ისინი არიან თუ არა დამოუკიდებლები, დიდწილად იმეტყველებს აი ის გადაწყვეტილება, რომელიც მოსალოდნელია, რომ მათ უნდა მიიღონ, რაც შეიძლება სწრაფად. იმ შემთხვევაში, თუ საკონსტიტუციო სასამართლო სადავო ცვლილებებს 1 მარტამდე არ შეაჩერებს, ამის შემდეგ მიღებული ვერანაირი გადაწყვეტილება პროცესებს უკან ვეღარ დააბრუნებს. სახელმწიფო ინსპექტორი, რომელიც მოადგილეებთან ერთად თანამდებობაზე ყოფნის ბოლო დღეებს ითვლის, ამ სტატუსით პარლამენტში ხვალ სავარაუდოდ უკანასკნელად მივა. საკუთარი საქმიანობის ანგარიშს, რომელიც ერთი წელია პარლამენტში თაროზედევს და რომლითაც მმართველი პარტია არ დაინტერესდა, მხოლოდ საპარლამენტო ოპოზიციას წარუდგენს. მრადი ქართულმა ოცნებამ კარი ჩაუკეტა სახელმწიფო ინსპექტორს და თვეების განმავლობაში ის მიზანმიმართულად ცდილობდა დაებლოკა მისი ანგარიშების მოსმენა საქართველოს პარლამენტში. ჩვენ ავიღეთ ეს ინიციატივა და ჩვენი მოწვევით საქართველოს პარლამენტის წინაშე წარსდგება ლონდა თოლორაია. ის არ დაემორჩილა პარტიული დიქტატს და ამიტომ გააკეთეს რეორგანიზაცია, კი არა ლიკვიდაცია სამსახურის. შესაბამისად, ჩემთვის როგორც მოქალაქისთვის ძალიან მნიშვნელოვანია იმიცოდნა, თუ რა ინფორმაციას ფლობს თანამდებობის პირების სხვა კანონმდებლობებთან დაკავშირებით სახელმწიფო ინსპექტორი, ასეც რომ დაჩქარებული წესით მოხდა ამ სამსახურის ლიკვიდაცია. მმართველი პარტია სახელმწიფო ინსპექტორს სახლში ისე უშვებს, რომ არ დაინტერესდა როგორი მუშავა უწყებამ, რომლის საქმიანობის გაუმჯობესების არგუმენტით ის გააუქმა და ორი ახალი სამსახურიც ჩაანაცვლა. საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლეები დილიდან სასამართლოში არიან შეკრებილები, ისინი ამ დრომდე იქ არიან და გაურბიან მედიის შეკითხვებს. შეიძლება ითქვას, რომ დღეს ერთადერთი იყო ირინა იმერლიშვილი, რომელიც ფორმულას კამერას არ გაექცა და როგორც დეპუტატი ნახე და აფიქსირა საკუთარი პოზიცია. მთელი დღის განმავლობაში ფორმულას ცდილობს სატელეფონო ზარით მაინც დაუკავშირდეს პირველი კოლეგის მოსამართლეებს, რომლებიც ამ საქმეს იხილავენ, თუმცა უშედეგოდ. დღეს დაცვის დახმარებით შევიდა სასამართლოს შენობაში სასამართლოს თავმჯდომარე მერაბ ტურავაც. სამოქალაქო აქტივისტებმა დღეს საკონსტიტუციო
Constituție să se martlostan acția performanțit gămartes de amit gă proteste să se martlost dumili bolu perioade certe trăze rezonanțul să acumisem de găvșire.